შუადღემშვიდობის კვირის განმავლობაში როგორც ყოველთვის არაერთი ცრუ და გადაუმოწმებელი ინფორმაცია გავრცელდა, თუმცა ტრადიციულად ჩვენ მოგიყვებით ამბებს, რომლებიც საზოგადოების დიდმა ნაწილმა დაიჯერა. ნინო ლომჯარია იმ კლუბის წევრია, რომელიც აქტიურად იბრძვის პედოფილიის ლეგალიზაციისთვის. ამ სათაურით სხვადასხვა საინფორმაციო სააგენტოების მიერ გავრცელებული სტატიები ალბათ თქვენც ნახეთ. პრორუსული გამოცემები სახალხო დამცველისა და უკრაინელი მებრძოლის ვადიმ ალტმანის კავშირზეც საუბრობენ. მათი თქმით, ალტმანი დაჭრილი და დაშავებული უკრაინელი მებრძოლების ორგანოებით ვაჭრობაში მონაწილეობდა, რომელიც 2020 წელს საქართველოში იმყოფებოდა. ახლა ჩვენთან კონტაქტზე გამოდის სახალხო დამცველი ნინო ლომჯარია, რომელიც გავრცელებულ ბრალდებებს უპასუხებს. ქალბატონო ნინო, მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ნახეთ თუ არა ეს სტატიები და პირდაპირ კითხავთ, ხართ თუ არა იმ კლუბის წევრი, რომელიც პედოფილიის ლეგალიზაციისთვის იბრძვის? რა თქმა უნდა, არ შეესაბამება სიმართლეს ის, რომ რაიმე კავშირობა გავსდი კრიმინალური მიზნები მქონე ორგანიზაციის ევროპასთან. სხვათა შორის ნახე ეს სტატიები და თქვა სხვა დეზინფორმაციებისგან განსხვავებით, რაც ახლანდებოდა სახალხო დამცველის მიმართ, ამ შემთხვევაში, ანუ სხვა დროს უფრო მეტად იღებდნენ გარკვეულ ფრაზას, ამახინჯებდნენ მას იმდაგვარად, რომ გამოდიოდა წყვილი. ამ შემთხვევაში არც ერთი სიტყვა, რაც ამ სტატიებში არის მოყვანილი, არც თითქოს და ფაქტებად და მტკიცებით ფორმატში, არც ერთი სიტყვა არ შეესაბამება სიმართლეს და არის აბსოლუტურ ტყუილზე და მიღების ფანტაზიაზე დაფუძნებული. ხომ არ აპირებთ, რომ უჩილოთ იმ რედაქციებს, რომლებმაც გავრცელეს თქვენ შესახებ დეზინფორმაცია? მე ვფიქრობ, რომ ამ სტატიაში, ამ სხვა სტატიებში მოყვანილი ინფორმაცია ძალიან არასერიოზული არის, ამიტომ არ ვაპირებ ამაზე დრო და უხარჯო და სამართლებრივ პროცედურებს მიმართო, მით უმეტეს ეს გამოწვევს კიდევ უფრო მეტ ცვლილებას თავში არასერიოზული მედია საშუალებების და სტატიების მიმართ, ამიტომ სიამოვნებით გამოგიხსენეთ ეს ფორმატი და მე ვფიქრობ, რომ ესე ქულია საკმარისია, რომ საზოგადოებას მივაწოდო ინფორმაცია, რომ ძალიან ესე ვთქვათ კრიტიკულად მიკითხონ და არენდონ ყველა ინფორმაციას, რასაც დაეჭვო მედია საშუალებები ვრცელებენ ხოლმე. დიდი მადლობა, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა, გემშვიდობებით. რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში გავრცელდა ვიდეო, რომელშიც ნინო წმიდის ბავშვთა პანსიონატის ხელმძღვანელი მეუფე სპირიდონი საუბრობს. დეზინფორმაციის შემცველმა განცხადებამ ინტერნეტ სივრცე მოიცვა. ინგლისში ჩვეულებრივი მოვლენა უკვე მამაშვილსა დედაშვილს შორის, შედით ინტერნეტში ნახეთ, სექსუალური ურთიერთობა და ქორწინების რეგისტრაციაში, ეგრეთ წოდებული ქორწინების რეგისტრაციაში. მეუფე სპირიდონის მიერ გაკეთებული ეს განცხადება გახლავთ ყალბი, რადგან ოფიციალური ინფორმაციით გაერთიანებულ სამეფოში კანონით ოჯახის წევრებს შორის სექსუალური კავშირი იკრძალება. უფრო მეტიც, ის დასჯადი ქმედებაა. კანონში ვკითხულობთ, რომ ზრდასრული ადამიანები, რომლებსაც გაცნობიერებული აქვთ ნათესაური კავშირი, თუმცა მაინც დაამყარებენ სექსუალურ ურთიერთობას, ორ წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. რაც შეეხება არასრულწლოვან ნათესავთან სექსუალურ კავშირს, მსგავსი ქმედება 14 წლამდე პატიმრობით განისაზღვრება. შესაბამისად, მეუფე სპირიდონის მიერ გავრცელებული ინფორმაცია ყალბია. ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თითქოს ბლუთუზით ვაქცინირებული ადამიანების იდენტიფიცირება შესაძლებელი ყალბია. თავდაპირველად ვნახოთ ერთ-ერთი ვიდეო, რომელიც სოციალურ ქსელში გავრცელდა და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. Para, estamos buscando un dispositivo. Para que ahí lo pago el Bluetooth. Ahí apagar el Bluetooth, está apagado. Ahora está activado, ¿no? Mi compañero se vacunó con la Pfizer el 21 del 5. Estamos buscando un nuevo dispositivo. მსგავსი ვიდეოები ინტერნეტ სივრცეში სხვადასხვა სახის აღწერილობით გავრცელდა. დეზინფორმაციის შემქმნელები წერდნენ, რომ თითქოს ის კოდები, რომლებიც სმარტფონებში ბლუთუზის გააქტიურების შემდეგ ჩნდება, ათრილ ადამიანებს ეკუთვნის და მათი ამოცნობა სწორედ ამ ფორმით ხდება. რეალურად მოცემული კოდები სხვადასხვა მოწყობილობების მისამართებია, რომლებიც ერთმანეთთან დასაკავშირებლად გამოიყენება. ის შესაძლოა ეკუთვნოდეს სმარტფონებს, ყურსასმენებს, კომპიუტერებსა თუ საყოფაცხოვრებო ტექნიკის სხვა საშუალებებს. ალბათ კარგად გახსოვთ რამდენიმე დღის წინ მსგავს ექსპერიმენტში მონაწილე დეკანოზი ანტონ კიკნაველიძეც, რომელიც ამტკიცებდა, რომ თითქოს ბლუთუზით ვაქცინირებული ადამიანები დაიჭირა. შესაძლოა სასულიერო პირმა სწორედ ის ყალბი ვიდეოები და პოსტები ნახა, რომლებზეც ზემოთ გესაუბრეთ.
Дезинформация Георгий Гогоберидзе сахелит социальных сел Facebook-ზე იქნება გვერდები, რომლებსაც რეალურად ექიმთან არანაირი კავშირი არ აქვს. ბატონო გიორგი, მოგესალმებით, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. რა სახის ყალბი ამბები ვრცელდება თქვენი სახელის და შეცდომაში რომ არ შევიდეს ჩვენი მაყურებელი რომ გითხრათ, რომელია ის გვერდები, რომლებსაც თქვენ მართავთ? გამარჯობა, დიდი მადლობა იმისთვის, რომ აძლევთ საშუალებას, რომ ამ შემთხვევაში სიმართლე ითქვას. მე სოციალურ ქსელში ვგულის ხომ Facebook-ს, მხოლოდ ამხოლოდ ორი აკაუნტი მაქვს. ერთი ეს არის, სადაც გიორგი გოგობერიძის პროფილით ვარ და მეორე ეს არის, სადაც ვიდეოებს ვდებ უშუალოდ. ეს არის USML მოსამზადებელი ცენტრი. მეტი სხვა გვერდი მე Facebook-ზე არ გამაჩნია, არც ჯგუფი. თუმცა ბევრი, როგორც თქვენ უკვე ახსენეთ, ბევრი გვერდი და ბევრი ჯგუფია, სადაც აწერია თქვა გიორგი გოგობერიძე. ისინი ჩემი არ არის და არც ერთ მათგანში ჩემ მიერ კითხვები და პასუხები არ იწერება, ასევე არ იწერება ჩემებიც. და ეს სამწუხაროა, რომ თქვა ზოგიერთი ადამიანი ბოროტად იყენებს აი ამ სახელგვარს და ადამიანებს აწყდიან იმრჩევებს, რომლებიც ჩემგან არ გაცემულა. თუ ჩდება თქვა რაღაცა ტექსტი, რაღაცა ბმული, აი აქ გადადით ასე ითქვა, აი გიორგი მასე თქვა, ეს ყველაფერი ბუნებრივია ყალბია. ხომ არ იქნება რომ თუ ეს ადამიანები ახლა ვიყურებენ ასეთი გვერდების აქტივობის შეცდომას? მე დიდი იმედი მაქვს რომ ჩვენი საუბრის შემდეგ მაინც დაიშლება ყალბი გვერდები, ყოველ შემთხვევაში საზოგადოება მაინც არჩევა შეცდომაში. მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა, გემშვიდობებით. ასეთი იყო კვირის ყალბი ახალი ამბები, მე ამ რუბრიკით კი მომდევნო სამშაბათამდე. გემშვიდობებით, ნახვამდის.